ფოლადა და დღეს მე ვიღებ ვიდეოს Roblox-ზე და ეხლა აი გამოჩნდება აქ რას ვთამაშობ და თუ მოგეწონებათ ეს თამაში, შეგეძლებათ თქვენ თვითონ შეხვიდეთ და ითამაშოთ. მოკლედ მე ცოტა დიდი ხანი არა ვთამაშობ, უკვე ბევრი რაღაცა მაქვს, ფული ბევრი მაქვს, კლიენტებიც სერიოზული მყავს და დღეს ჩემთან არის ლუკა და ერთად ვიღებთ ვიდეოს. ეგ აქ კიდე არის ფუნქცია, რომელშიც შეიძლება პოლიცია აგეკიდოს. აქ უნდა მოკლედ მეგობრებო, ეხლა აგიხსნით რა როგორ არის. აი აქ წითლები რასაც ხედავთ, მაგას არ უნდა შევეხოთ, უნდა ვეცადოთ რომ თავი ავარიდოთ. აი მე, აგე, სო, აგე აგვეკიდა პოლიცია. ვერ, თქვათ, ვერ ავარიდეთ თავი. ესე შევხვევთ, ანუ სადაც წითელი ოჩა. აქ დანიშნულების ადგილამდე უნდა მიიყვანოთ და თუ მართლა შეძლებთ, მაშინ ბევრ ფულს მოგცემენ. ხომარი ოკინდი ნატანიკი. მიდი. აი მეგობრებო, გადამიხადეს რამდენი? თითქმის 6000 დოლარი. ესე ვშოულობ მე ფულს ხშირად, მაგრამ ყოველთვის პოლიცია რადგან არ აგეკიდებათ, შეგიძლიათ ჩვეულებრივ მიიყვანოთ დანიშნულების ადგილზე და უნდა ეცადოთ, რომ მაღლიდან აი ისა რა ქვია, ისრით გაჩვენებთ, აი მერე კლიენტი რომ ეყოლება, გაჩვენებთ სად. აი თქვათ უყურეთ მეგობრებო, ჩავისვათ აი ყველაზე ისა მომგებიან ჩვენთვის რომელია და რომელი გვაწყობს. აი მაღლა ეგე ეხლა გაჩვენებთ იმითი. კარგი კლიენტია, 1.5x გვაძლევს. თუ მივიყვანთ და არაფერს არ გავაფუჭებთ. სიტუაცია უნდა ვაკონტროლოთ ეხლა. რომ უკმაყოფილო არ დარჩეს ჩვენი ბიზნესმენი და ყველაფერი მოსწონდეს. რა ვიცი მეგობრებო, ლუკას არხზე ვიძახდი რომ ვისაც უნდა რუსულში დახმარება და არ გამოსდის და ნიშნების გამოსწორება სჭირდება, შეუძლიათ რომ ჩემთვის მოეწერათ და ეგ სიმართლეა, თუ რა ქვია რუსულში პრობლემები, შეგიძლიათ მომწეროთ ტელეგრამში და დაგეხმარებით. მეგობრებო, ეხლა გავიჭედე. აქ ვერ გამოვალ, შანსი არ მაქვს. ამის გულიზე კლიენტ, აგე კიდე ერთი არის მომგებიანი. შენ არა ხარ. ბევრს აინტერესებდა მე მგონი რა პროგრამით ვამონტაჟებ ვიდეოებს. და თუ მართლა გაინტერესებთ, შეგიძლიათ კომენტარებში დაწეროთ და დაგიგულებთ ისა კომენტარს. თუ მართლა ბევრი იქნება, ვისაც აინტერესებს მონტაჟის პროგრამა ან ისა რამე ისეთი თუ დაგაინტერესებთ, რაც მე ვიცი, მე შანსი არაა რომ არ გითხრათ. თუ ბევრი მომთხოვს რომ ისა ვიდეოში გამოვაჩვენო პროგრამა, რითაც მე ვამონტაჟებ, აუცილებლად გაჩვენებთ შემდეგ ვიდეოში. ვეცდები რომ ყოველ დღე გადავიღო ვიდეოები. საით უნდა წავიდე? 1.5x მიხდის ეს ქალიც. და ყოველ ვიდეოში ანუ რამდენიმე ვიდეოს მაინც დავდებ აი ამ თამაშზე. და გაჩვენებთ როგორ მემატება. მოკლედ ყოველთვის არ, ანუ ხანდახან ვიდეოს გადაღების გარეშეც შევალ ხოლმე და ისე მოვიმატებ ფულებს და მანქანებს გავაუმჯობესებ და არ გაგიკვირდეთ თუ უფრო განსხვავდებოდა წინა ვიდეოს, თქვენ ახალი ვიდეოში ყველაფერი. ვახ, ცოტა გავცდით, იმედია პრობლემა არ აქვს. აი ესეთი კლიენტები მომწონს მე, არანაირი პრობლემა არ აქვს. თავარია მიიყვანო და 1.2x ჩამოვიდა, მაგრამ 8000 გადამიხადა. მოკლედ ვეცდები რომ ყოველ დღე დავდო 10 წუთიანი ან 1-7 წუთიანი ვიდეოები. წავიდე ახლა. მეგობრებო, რა ვიცი. მაშინ დავამონტაჟებ და რადგან უყურებთ ვიდეოს, ესე იგი უკვე გადაწყვეტილი აქვს და აი ეს არის ლუკას YouTube სახელი. ამიტომაც გადადით, გამოიწერეთ, ახალია, ძალიან სჭირდება გამომწერები და ეხლა კიდე მე გემშვიდობებით. დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და შემდეგი ნაწილი გამოვა 5 ლაიქზე. ამიტომაც ყველას გემშვიდობებით. ნახვამდის.